26 წლის ქალბატონი გულისხმობს უსიამოვნო შეგრძნების ჩივილებით. ანანეში ჰქონდა მსგავსი შეტევები. რაზე მეტყველებს ელექტროკარდიოგრაფია და რა უნდა მოიმოქმედოთ. როგორც ხედავთ, აქ არის ტაქიკარდია, ვინაიდან, ერთ ინტერვალების შეესაბამება 1.9 დიდ კვადრატს. ანუ გულისხმობს სიხშირე არის 200 წუთში. თანაც ეს ინტერვალები გულის მთელი ციკლის განმავლობაში არის თანაბარი და რეგულარული. არც ერთი კიოვარის კომპლექსის წინ აქ პეკბილები არ დარეგისტრირდა. გულსერთული ღერძ ნორმალურია, არის დომინანტური ერგბილები პირველ, მეორე, მესამე განხრებში. ნორმალურია კიოვარის კომპლექსების როგორც ფორმა, ასევე ხანგრძლივობა. ეს სეგმენტის და ტეკბილებიც ასევე ნორმალურია. ანუ ელექტროკარდიოგრაფიაზე არის ტაქიკარდია და ეს ტაქიკარდია უნდა იყოს სუპრავენტრიკულური. ვინაიდან აქ არ ჩანს ბეკბილები, ეს ყველაზე უფრო მეტად მეტყველებს ატრიოვენტრიკულური შენაერთიდან განვითარებულ ტაქიკარდიაზე. ანუ აქ არის ატრიოვენტრიკულური კვანძოვანი ტაქიკარდია. ატრიოვენტრიკულური შენაერთიდან განვითარებული ტაქიკარდია სუპრავენტრიკულური ტაქიკარდიის ყველაზე უფრო ხშირი ფორმა ახალგაზრდებში. და როგორც ჩანს, ის გახდა გულისხმობის უსიამოვნო შეგრძნების მიზეზი ანანეში. კვანძოვანი ტაქიკარდიის შეტევები შეიძლება მოიხსნას ნებისმიერი ვაგუსურის სინჯით, რომელიც გაზრდის ცნობილი ნერვის აქტივობას. ეს შეიძლება იყოს ვალსალვის და კაროტიდული სინუსის მასაჟი, ან სახეზე სიმისკლის მისმა. თუ ვაგუსური სინჯები აღმოჩნდება არაეფექტური, მაშინ საჭიროა ადენოზინის ინტრავენური შეყვანა გულ-სის სახით. ადენოზინი მართალია სწრაფად მეტაბოლიზდება, თუმცა ზოგჯერ იწვევს ბრონქული ასთმის შეტევებს. ადენოზინის წარეფექტურობისა საჭიროა სინუსური რიტმის აღდგენა 5-10 მილიგრამი ვეპაპამილის ინტრავენური გულ-სისხლძარღვთა შეყვანით. მისი არაფექტურობისას გამოიყენება ელექტროიმპულსური თერაპია. დასმის სახით შეიძლება ითქვას, რომ ელექტროკარდიოგრაფიაზე ასახული იყო ატრიოვენტრიკულური კვანძოვანი რი-ენთრი ტაქიკარდია.